Protesti arțcdeba ciaturiden ceamusului maharoelebi șimșilobas ganagrzoben uțrelia motxonebi xelpasi 20% zrda teberulamde arsebuli 12 saatiani samușau grafiki saadgene da shromiti usaftxoebis normebis datso. Parlamentidan dghes gapitsulma tanamshomlebma ciaturma anganezis ofisamde msrveloba moaqves mogvianebit ki pirveli arxis shenobastan moviden da sakutari motxonebi chuens pirdaper etershi gaashgheres. Mediatorta chartulobit damsakmebel kompaniastan molaparakebebit chixshia shesuli ushedegod dasrulda ciaturashi gamrtuli dghevandeli shekhvetrats. Finansuri crizisisa da zaralis gamo Georgian manganezi anas gaurebis mkhold 5%-it matebas tanxvdeba da kompaniashi arsebuli finansuri mdgomareobis shesastsavla da auditis chasatareblats mzad aris, tumtsa menedjmentis tsinadadebebi kapitsulebistvis miughebelia. Tatia Tabashadzes vrtavt pirdaper eterši parlamentidan, sadats isav grdzeldeba magharoelta protesti. Tatia, ra xdeba am tsutebši sakanomdevlo organos tsin. Și parlamentul șenobis țin mimdinare obs o reacție, pirul de ziritate este aristorat ciaturali magaroele bis proteste, tumsa tota hnisin suliad maulod nela dacma uida, halgazr de bis cupi rom la bis acutar tausa activ samu calco activ este bad moi husenie bende ambo bende rom orietat ramete trei soții unisis tarik tanda cap și rabit im hope bian ac, mat mosu asgar pauli daza buloba mohua vina idana ciaturali magaroele pcerti de dilidan condat gajgare bolia sa digan schade baromac dres adam iene biar mosuli cunen politicuri განცხადება მის გასაკეთებლად, თუმცა როგორც ჩვენს ახალგაზრდების ჯგუფმა მათი თხოვნა არ გაითვალისწინა, რაც შეეხება ოპოზიციონერ ლიდერებს, ისინი ჩვენ დღეს არ გვინახავს მაღაროელების აქციაზე. გარკვეული დროის განმავლობაში კი ისმოდა მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნა მისი მხარდამჭერების მხრიდან და ამასაც მოჰყვა გარკვეული დაძაბულობა, თუმცა მალევე დატოვეს მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერებმა ტერიტორია. რაც შეეხება მაღაროელებს, მათ ჰქონდათ დღეს გარკვეული მარშრუტი, ისინი პარლამენტიდან გაემართნენ Georgian Manganezis stata ofisis mimartulebit da ușualod ofistan moitxoves mati motxovnebi mat shoris aris utsveli da mtavari xelpasebis mateba 20%-it aseve uketesi dazghovis uketesi samedicino dazghovis arsebobe da qvebiti racionis gaumjobeseba amis shemdeg mat gadmoinatsules sazogadoebri mauqebotan tumtsa akve unda aghnishna rom mat raime sakhis pretenzia ar khondat mauqebotan ubralot surdat pirdapiri eterit esargeblat sainformatsio gamoshvebashi da საზოგადოებრივი მაუწყებელი დათანხმდა მათ მოთხოვნას. აქვე უნდა ვთქვა, რომ ჩვენ პირველი არხი მათი პროტესტის დაწყების პირველივე დღიდან ვაშუქებთ მათ პრობლემებს, უკვე აგერ მე-15 დღეა. მას შემდეგ, რაც საზოგადოებრივ მაუწყებელში მათ ისარგებლეს პირდაპირ ეთერით, კვლავ დაბრუნდნენ უკვე პარლამენტის შენობასთან და აქ გრძელდება მათი აქცია. ამ 4 წლის განმავლობაში ერთხელაც კი არ მისარგებლია ფასიანი შვებულები, რომელიც საქართველოს კანონმდებლობაში წერია რომ ეკუთვნის, მაგრამ არ მაძლევენ. რისი გულობისთვის არ მაძლევენ, იცით? მე რო ერთი თვე გავჩერდე, შედარებით ნაკლებ მარგანეც გამოიტანებენ, გაცდება კომპანია და ამის გულობისთვის არ მაძლევენ. ასეული, ასევე თითეული ამადგანი, რომლებიც აი ამ ვახტურ რეჟიმზე მუშაობენ, არც ერთს არ გამოუყენებია კუთვნილი შვებულება. Საფუძველი ეს არის, რომ რამოდენიმეჯერ იმედი გაგვიცურა ჩვენ და არ გვჯერა ეხლა, რომ აი კრიზისში არის. Უბრალოდ ხვდებით იმას, რომ რაღაც თანხების მომატება არ უნდა ჩვენთვის, აი მოიწონ ცხოვრება თვითონ ისე როგორც უნდათ და ჩვენს ხარჯზე. Amitom იმედგაცრუებულები ვართ და არ გვჯერა, რომ ეს კომპანია აი მზად კრიზისში არის, რომ ჩვენთვის არ შეუძლია 20% მოგვიმატოს. Ჩეხება ჯორჯიან მანგანეძის პოზიცია, ჩვენ ვიცით, რომ მათ გამოხატეს მზაობა, სამუშაო საათები დაუბრუნდეს 12 საათიან სამუშაო რეჟიმს. ხელფასებთან დაკავშირებით კი განაცხადეს, რომ გაზრდიან არა 20, არამედ 5%-ით, ვინაიდან მეტის შესაძლებლობა კომპანიას არ აქვს. ამის არგუმენტად კი ამბობენ, რომ კომპანიაში არის ფინანსური კრიზისი და ამბობენ იმასაც, რომ ეს არის გლობალური სახის კრიზისი, ვინაიდან მადნის ფასი არის გაუფასურებული მსოფლიო მასშტაბით, თუმცა მაღაროელებისთვის ეს არგუმენტი არის მიუღებელი და ისინი
ფაქტობრივად უკომპრომისოები არიან საკუთარ ბრძოლაში. დღეს უნდა ვთქვათ, რომ ასევე კომპანიის წარმომადგენლები შეხვდნენ და საწარმოს თანამშრომლებს და გამოთქვეს სურვილი, რომ შეესწავლონ ფინანსური მდგომარეობა, რომელიც არსებობს ამ დროისთვის კომპანიაში, ამისთვის შეიქმნას კომისია, რომელიც დაკომპლექტდება თავად უშუალოდ თანამშრომლების მხრიდან და შეისწავლონ როგორც ფინანსური მდგომარეობა, ისე მოთხოვნების რელევანტურობა, თუმცა უნდა ითქვას, რომ დღევანდელი შეხვედრა დასრულდა უშედეგოდ და ამას დღევანდელი აქციაც მოწმობს. Მადლობა თათია ტაბეშაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან, სადაც მაღაროელთა პროტესტი გრძელდება.